და საერთაშორისო ბაზარზე საქართველოს გასოფლარში როგორც აღნიშნეთ საკმაოდ კარგი პოზიციებით წარდგა. სავალუტო ბირჟებისთვისაც საკმაოდ სენსიტიური იყო ამერიკის ეკონომიკური ზრდის პროგნოზის კორექცია, ბრიტანეთში დაგეგმილი არჩევნები და ბრაზილიის პრეზიდენტის გარშემო ამხდარი სკანდალი. საფონდო ბირჟებისთვის გასული კვირის თავარ მოვლენებს დღეს ამ სამშაბათს უკვე გოგა მელიქიძე ასე ვთქვათ შეგვიჯამებს, რომელიც გალტენ ტაგარტის სათაო ოფისიდან იმედია სიგნალი არის და აგერ არის გოგა. გოგა, მადლობა, რომ დრეს კოდი ზუსტად ჩემზე გაქვს მორგებული. მე მიხარია, რომ მე და შენ უკვე მიუხედავად შედარებით გეოგრაფიული რამდენ კილომეტრიანი სიშორისა, ერთად წარდგებით ხოლმე მაყურებლების წინაშე. დაწუნებული ვარ, რომ შენი დღევანდელი ანალიტიკაც და ნარატივიც იქნება სუპერ საინტერესო. წარმატებულ ეთერს გისურვებ. მოგესალმები გიორგი, მიმოსალმები თქვენ ტელემაყურებელს. მოდი ამერიკით დავიწყოთ, როგორც ვაკეთებთ ხოლმე. ამერიკაში გასულ კვირას ესეთი მნიშვნელოვანი კრიტიკული პოლიტიკური ნიუსი ან სკანდალი არ ყოფილა, რასაც საკმაოდ შევეჩვიეთ ბოლო თვეების განმავლობაში. იყო რამოდენიმე ესე ვთქვათ კომპანიის ფინანსური შედეგებზე ინფორმაცია, იყო გარკვეული მაკროეკონომიკური ინფორმაციაც, მაგრამ არაფერი ესეთი განსაკუთრებული. შესაბამისად ჩვენ დავინახეთ, რომ აქციების ფასები ისევ გაიზარდა და თავის ისტორიულ მაქსიმუმს კიდე მორიგზის მიუახლოვდნენ. მაგალითად S&P გაზრდილია დაახლოებით 6.7%, Nasdaq-ი გაიზარდა დაახლოებით 5.4% და Dow Jones ინდექსი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ბოლო ამ 5 თვის განმავლობაში. ნავთობის ფასია შემცირებული დაახლოებით 5% შემცირდა გასული კვირის განმავლობაში, იმიტომ რომ გასული კვირის განმავლობაში OPEC-ის შეხვედრა მოხდა. OPEC-მა რეალურად არ შეცვალა თავის გადაწყვეტილება, ანუ ნავთობის მიწოდების დარეგულირება გრძელდება და შეზღუდვა უფრო მეტად, ესე ვიტყოდი, თუმცა გასული კვირის განმავლობაში დამატებით შეზღუდვები აღარ დაწესდა ნავთობის წარმოებაზე, ანუ მიწოდება კიდე უფრო მეტად არ შეიზღუდა, რამაც შეიძლება ითქვას ამოასუნთქვა ნავთობის ესე ვთქვათ ფასები და იგი ოდნავ დასტაბილდება და გასული კვირის განმავლობაში 5%-იან შემცირება დავინახეთ ნავთობის ფასებში. აქციების დის თვალსაზრისით გამოყოფდი ტექნოლოგიურ კომპანიების აქციებს და ტექნოლოგიურ კომპანიების ესე ვთქვათ აქციები ყველაზე მეტად გაიზარდა ამერიკაში და როგორც დასაწყისში აღნიშნა, ეს გაცილებით კარგად, ყველაზე კარგად აისახა Nasdaq კომპოზიტის ინდექსი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით Nasdaq-ი ყველაზე მეტად აერთიანებს ესე ვთქვათ ტექნოლოგიურ კომპანიებს. ჩვენ წინა მიმოხილვაში ვისაუბრეთ და ახალ ერთეულს ვიტყვი, რომ ესეთი ისტორიული მაქსიმუმები ამ ინდექსების პერფორმანსში კიდევ ერთხელ მეტყოლებს მასზე, რომ შეიძლება ჩვენ საკმაოდ გქონდეს საკმაოდ თქვა გაზრდილ ფასებთან, ანუ აქციების ფასები იმაზე მეტად არის გაზრდილი, ვიდრე ამას ალბათ ისინი უნდა იყვნენ გაზრდილები და ამაზე ბევრი ანალიტიკოსი საუბრობს უფრო მეტად და მეტად. მოდი გადავიდეთ ცოტა ევროპაში ესეთი კარგი კვირა არ იყო როგორც ამერიკაში, ანუ ესე საფონდო ინდექსები გაიზარდა, მაგრამ არ ამნიშნულოვნად. განსაკუთრებით გამოყოფდი ტრამპის განცხადებას, რომ ტრამპმა თქვა, რომ გერმანია საკმაოდ ცუდად იქცევა, იმიტომ რომ გერმანია სააქვს მნიშვნელოვანი პროფიციტი, სავაჭრო პროფიციტი ამერიკასთან და ეს განსაკუთრებით განპირობებული ავტომობილების ექსპორტით გერმანიაში. ამან გამოიწვია ის, რომ გერმანიას ესე ვთქვათ DAX ინდექსი და საფრანგეთის და გერმანული ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ფასიანი ქაღალდების ინდექსები შემცირდნენ ფასში და ზოგადად სტოქს 600-ში შემცირდა ფასში განსაკუთრებით გასული კვირის მეორე ნახევარში ტრამპის ამ განცხადების მიხედვით. ზოგადად გერმანია ევროზონაში ჩვენ წინა მიმოხილვებში ვთქვით, რომ საკმაოდ კარგი კვირაა, თქვა კარგი ესე ვთქვათ ეკონომიკური პერფორმანსი გვაქვს, ანუ როგორც 2017-ში ასე 2018-19-ში მოსალოდნელი რომ კარგი ეკონომიკური მაჩვენებლები იქნება, გაზრდილია მოსამოხმებლო ესე ვთქვათ ინდუსტრიული შეკვეთები, გაზრდილია შემცირებული უმუშევრობა, გაზრდილია საცალო მოხმარება, გაზრდილია მომსახურების სექტორი, ასე ვთქვათ ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ესე ვთქვათ გერმანიაში შეიძლება იყოს გამოსწორებული ეკონომიკური პერფორმანსი. მიუხედავად ამისა, რომ ესე ვთქვათ ევროზონაში მოსალოდნელი ეკონომიკური ზრდა, ევროპის ცენტრალური ბანკი საკმაოდ ფრთხილად ახდენს ამ ყველაფრის მონიტორინგს და ჩვენ და არც ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ეკონომიკური ორგანიზაციები არ ელოდებიან, რომ ECB, ანუ ევროპის ცენტრალური ბანკი მოახდენს გარკვეულ ესე ვთქვათ შეზღუდვას ასე კიდე გამკაცრებას მონეტარული პოლიტიკის პირიქით, ელოდებიან მასე, რომ ევროპის ცენტრალური ბანკი კიდევ უფრო ესე ვთქვათ ხელს შეუწყოს ეკონომიკურ ზრდას და არ შეზღუდავს მას. ერთ-ერთი სიტუაცია ბრიტანეთსაც, ბრიტანეთში მაგალითად გასულ კვირის განმავლობაში თუ სტოქს 600-ი ესეთი კარგი პერფორმანსი არ გამოიცავდა, ბრიტანეთის ფუცი 100 თავის ისტორიულ მაქსიმუმს მიუახლოვდა, თუმცა ახლა მეორე სხვი ბრიტანული ფუნტი შემცირდა 0.5%-ით დოლართან და ესე ვთქვათ ევროსთან კიდე უფრო მეტად შემცირდა.
ფუნტის შემცირება განპირობებულია უფრო თქვა პოლიტიკური გარემოთი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ბრიტანეთში იქნება ახლა მალი არჩევნები. თუმცა ახლა ბრიტანეთმა ფუნტთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ნარჩუნდება ის მოლოდინი, რომ ფუნტი იქნება ყველაზე სწრაფად გამყარებადი ვალუტა ესეთი მოლოდინია 2017 წლის და 18 წლის განმავლობაში. ვიტყვი ასევე საბერძენს ერთო სიტყვას, იმიტომ რომ საბერძენს ახლა ივლისში უწევს ეს სხვა საგარეო ვალის მომსახურება მნიშვნელოვანი ნაწილის და ამას ეს სხვა ინვესტორები საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ, შესაბამისად ჩვენ დაგვინახეთ რომ ინვესტორებმა მნიშვნელოვნად დაიწყეს გაყიდვა საბერძნის სახელმწიფო ობლიგაციების, მათმა სხვა 10 წლიანი სახელმწიფო ობლიგაციები მოიშორეს თავიანთი პორტფოლიოებიდან და დახურეს პოზიციები და ჩვენ დღეს ხედავთ რომ საბერძნის საგარეო ესე ვთქვათ საგარეო ანუ ობლიგაციები დაახლოებით 6%-ში ვაჭრება, რაც ნიშნავს იმას, რომ საბერძნის ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად არის შემცირებული. გადავიდეთ იაპონიაში. იაპონიაში, როგორც ევროზონაში, საკმაოდ კარგი ეკონომიკური პერფორმანსია. აპრილის ეკონომიკური ციფრები გამოვიდნენ იაპონიაში და ნახეთ, რომ ექსპორტი არის გაზრდილი, იქაც უმუშევრობა შემცირდა, ეს ვთქვათ საცალო მოხმარება საკმაოდ გაზრდილი, ამან გარკვეული ინფლაციური ფონი შექმნა და ახლა 0.3%-იანი ინფლაცია იყო აპრილში ბოლო 12 თვეს, თუმცა ტარგეტირებული ინფლაცია, რასაც ასე ვთქვათ, ელოდებოდა, რასაც წლიური ინფლაციასაც განსაზღვრავს. იაპონიის ბანკი არის 2%, 0.3% საკმაოდ შორს არის 2%-დან, ასე რომ არც იაპონიაში არ ელოდებიან ეკონომისტები, რომ ეს ვთქვათ სახელმწიფო ეროვნული ბანკი ჩაერევა და გარკვეულწილად მოახდეს მონეტარული პოლიტიკის შეზღუდვას. ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, იაპონიაში ესეთი კარგი ეკონომიკური დატა და პერფორმანსი აისახება, რა თქმა უნდა, საფონდო ბირჟებზეც. გაზრდილია ნიკეი 225 ბოლო წლის განმავლობაში და წლის განმავლობაში, ანუ წლის ასწლისთან დღემდე 3%, ტოპიქს ინდექსია გაზრდილი დაახლოებით 2.8% და ტოპიქს წვლილი კომპანიების ინდექსი გაზრდილი 6.7%, რაც ესე ვთქვათ იაპონიის აი სტაბილური ეკონომიკისთვის ეს საკმაოდ მაღალი ზრდებია. ჩინეთზე გადავიდეთ. ჩვენ წინამემეხილებში ხშირად ვისაუბრია ჩინეთთან დაკავშირებით. ჩინეთში მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მუცი, რომელიც არის ერთ-ერთი მსხვილის არეიტინგო კომპანია ამერიკული, ჩინეთს გაუზარდა, ეს ვთქვათ, შეუმცირა უფრო მეტად საკრედიტო რეიტინგი და იგი ეს ვთქვათ ერთი ნოჩით შეამცირა, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი უარყოფითი ნიუსია პირდაპირ ვთქვათ ჩინეთთან დაკავშირებით და შეამცირა ეს, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წინამემეხილებში გვითქვია, მუციმაც აღნიშნა ჩინეთში საკმაოდ სწორად გაზრდილი ვალი ეკონომიკაში და დაბალი ეკონომიკური ზრდის პერსპექტივები. ამან გამოიწვია ესე ვთქვათ ამ საკრედიტო რეიტინგის შემცირება ჩინეთისთვის და ზოგადად ესე ვთქვათ აუთლუკი, ანუ ხედვა ეკონომიკის თუ იყო ახლა სტაბილური, მუცის თვალსაზრისით იგი გადაიყვანა ნეგატიურში. ანუ იძახის რომ ჩინეთში იმდენად დიდი ვალია და იმდენად ნაკლებად არის მოსვლამდე ეკონომიკის და რომ ეს უკვე პრობლემას წარმოადგენს ინვესტორებისთვის. მეორე მხრივ ეს თვალ დიდი პრობლემა არ არის ინვესტორებისთვის და ზოგადად ჩინეთში ესე ვთქვათ ჩინეთის საგარეო ვალისთვის და ჩინეთის ობლიგაციების მფლობელებისთვის, იმიტომ რომ ჩინეთის მთელი საგარეო ვალი ძირითადი ნაწილი არის ადგილობრივ ვალუტაში, ჩინური სახელმწიფოს მიერ გამოშვებული ობლიგაციები არის ასევე ჩინურ ვალუტაში და ჩინეთის ობლიგაციების მფლობელები არიან ისევ ჩინური კომპანიები და ჩინური ესე ვთქვათ კვაზი სახელმწიფოს მფლობელობაში არსებული კომპანიები. ასე რომ რეალურად ერთი მხრივ კი ჩინეთს გაუფუჭა საკრედიტო რეიტინგი, მაგრამ მეორე მხრივ ეს რაღაც მნიშვნელოვან სიგნალს ნაკლებად წარმოადგენს ეს უკვე ობლიგაციების ინვესტორებისთვის. თორე ზოგადად რა თქმა უნდა საკმაოდ ცუდი ნიუსია. გადავიდეთ სხვა განვითარებად ეკონომიკებზე. შენ სწორად აღნიშნე, ბრაზილია რეალურად გახდა პრობლემა. მაიკლ ტემერი, რომელიც ბრაზილიის პრეზიდენტია, როგორც წინაკვირას აღნიშნა, შემჩნეული იყო კორუფციულ გარიგებაში, სკანდალში, ამან მთელი რიგი ესე ვთქვათ ბრაზილიაში მთელი რიგი პროცედურების გაფუჭება გამოიწვია. S&P, რომელიც ასევე საკმაოდ ცხვილის არეიტინგო კომპანია, მნიშვნელოვნად შეუმცირა საკრედიტო რეიტინგი ბრაზილიურ ფინანსურ ინსტიტუტებს. ასევე პრეზიდენტმა მნიშვნელოვანი ნდობა დაკარგა ეკონომიკური გაჯანსაღების მიმართ, გაჩნდა ბევრი კითხვის ნიშანი. ასე რომ ბრაზილიაში მთელი რიგი პრობლემები დაიწყო, იმიტომ რომ შესაძაც ამ პრეზიდენტის იმედი მნიშვნელოვნად ჰქონდა, პრეზიდენტმა განახორციელებინა საპენსიო რეფორმა, ეკონომიკაში გაიკეთებინა ესე ვთქვათ ეკონომიკის გაჯანსაღება, გამოსაცხლება, თუმცა ინდენად გაუფუჭდა მას ესე ვთქვათ მისი სტატუსი, იმდენად შეიძლება რომ დიდი ალბათობით ბრაზილიაში ესეთი ეკონომიკური გაფორმება გამოცოცხლება საკმაოდ გადაიწევს. კარგი არის ის, რომ ესე ვთქვათ მუციმ გაუზარდა საკრედიტო რეიტინგი აბუდაბის, იმიტომ რომ მათ აღნიშნეს, რომ აბუდაბიმ საკმაოდ მოკლე პერიოდში გამოაცოცხლა ეკონომიკა და გაატარა რეფორმები, განსაკუთრებით გადაერთო ფისკალურ სტაბილურობაზე და დისციპლინაზე, დაახლოებით 23%-ით შეკვეცა თავიანთი ბიუჯეტი და
ბევრი ეკონომიკური რეფორმა საკმაოდ მოკლე პერიოდში განახორციელა, ვიდრე სხვა ესე ვთქვათ ეკონომიკებმა, ასე რომ მუციმ გაუზარდა საკრედიტო რეიტინგი აბუდაბის და ესე ვთქვათ მათი ეკონომიკა შედვა მათ ეკონომიკის მიმართ ესე ვთქვათ სტაბილურიდან პოზიტიურისკენ ესე ვთქვათ გადართო. მადლობა გოგა მელიქიძეს საინტერესო ანალიტიკისთვის. ახლა ჯერი უკვე სტუდიაში თემისთვის არის გუშინდელ კურსებთან დაკავშირებით. პრინციპში თემაში ამას უკვე ყველაფერს გავაგრძელებ. კიდევ ჩართულია ერთ კითხვას დავუსვა. არა, გოგო, აღარა. არა, შემდეგ ჯერისთვის გადავდო. არის გოგო კავშირზეა, რაგია. ესე იგი, წინა კვირა შევა ყურადღება მივაქციეთ, რომ ბრაზილიაში როცა ეს სკანდალი ატყდა, იენი გახდა ეგრეთ წოდებული safe haven-ი ვალუტა. რატომ მოხდა ეს, რომ ბრაზილიის პრობლემა აზიურ ბაზრებს გადაედოს, პოზიტიურად გადაედო და ნუ რატო დოლარის მიმართ არ მოხდა ეს? და დოლარი ზოგადად არის საკმაოდ გამყარებული ვალუტა დღესდღეობით და დოლარზეც არის მოლოდინები, რომ შეიძლება გარკვეულწილად დოლარის ეს ვთქვათ, როგორც ამერიკული ფასიანი ქაღალდები, ასე დოლარიც არის თავის პიკში, თავის გამყარების და არ არის გამორიცხო დოლარიც შესუსტეს. Safe აქტივების ნაწილში გამოყოფდი ოქროს, როგორც კი პრობლემები სოფლიოში ცხოვრობა ხალხი ეს ვთქვათ, ძირითა თავიანთ პორტფოლიოებს ანაცვლებენ ხოლმე და პოზიციებს ეს ვთქვათ იმაგრებენ ოქროს მიმართულებით. იენის თვალსაზრისით მოხდა ალბათ იმიტომ, რომ ზოგადად ეკონომიკა იმად კარგად პერფორმირებს იაპონიაში, რომ გამვითარებადი ეკონომიკებში თუ პრობლემა შეიქმნა, წავიდნენ გამვითარებ ბულ ეკონომიკებში და გამვითარებული ეკონომიკებში გამოხეს ასე ვთქვათ იაპონია, იმიტომ რომ იაპონიაში არის ძალიან კარგი ასე ვთქვათ ეკონომიკური პერფორმანსი და ზოგადად საკმაოდ სტაბილური ეკონომიკა, ანუ ყველა მოიცდეს. ასე რომ იაპონური ვალუტაც გამყარებულია დოლართან მიმართებაში, ახლა იოჭებოდა ახლა 116-113-ის ფარგლებში, ოსა წლის დასაწყისში იოჭებოდა 116-117-ის ფარგლებში, რაც ნიშნავს იმას, რომ იენაც გარკვეულწილად თვითონ იაპონიაც შეიძლება წარმოადგენდეს ესე ვთქვათ safe act ისან ფეიფ რეგიონს, სადაც ძირითადად ინვესტორები განიხილავენ ამ ეტაპზე, მაგრამ ზოგადად უფრო ოქროს გამოყოფდი მაქსალსაზისტ. უღმესი მადლობა. ახლა გადავიდეთ ჩემ ნაწილზე, ასე ვთქვათ საერთაშორისო ბაზრების ნაწილზე, სადაც საფონდო ბირჟები მიმოიხილეთ და